2017 წლის მაისში წვავე აპენდიციტის დიაგნოზით მოხვდით იაშვილის სახელობის კლინიკაში და გაუკეთდა სასწრაფო ოპერაცია 13 წლის ბიჭს. და ოპერაციის შემდეგ, ეს ამბავი ვიღონ გავიგეთ რომ გამოვედით უკვე სახლში მერე. ოპერაციის შემდეგ ნარკოზიდან რომ გამოვიდა, ჩამოიყვანეს პალატაში. და ქსაში თურმე ამ საოპერაციოში სხვა ბავშვსაც უკეთებდნენ რაღაცა ოპერაციას. და მოათავსეს ერთ საკაცეზე. ანუ ეს ნაოპერაციები ბავშვი დააწვინეს საკაცეზე, მეორე პატარა 2 წლის ბავშვი ჩაუსვეს კალთაში და ესე ჯახირ-ჯახირით ერთად ჩამოიყვანეს. და ნუ ეს რო ჩამოვიდა ტკივილისაგან სინწრისგან მოძდიოდა ცრემლები, მაგრამ ჩვენ ვერ მივხვდით რატო ტიროდა ბავშვი. მე როგორც გავარკვეთ, ანუ ცი ძალიან დაბალი ანაზღაურებაზე უწევთ მუშაობა და შესაბამისად ალბათ мотиваციაც იმის რომ არ ვიცი, ესე იზრუნონ პაციენტებზე ალბათ არ არსებობს. ასევე ძალიან პრობლემური იყო თვითონ სანიტარული მდგომარეობა კლინიკის. იმიტომ რომ ყოველ თქვა დაალაგებაზე და დასუფთავებაზე ჭირდებათ შეხსენება და ესეც ну აი ამ პირობებში ყველაფერი ხდება თვალში და ძალიან მოკლედ ცუდად მოქმედებს, არ ვიცი როგორ თქვა. ეს იყო ჩვენი ეპიზოდი. ესეთი შედარებით მარტივი, მაგრამ ძალიან კარგად აჩვენებს ზოგადად აი ამ ზრუნვის და დამოკიდებულება ზოგადად პაციენტის მიმართ.